PMG. Ღებული შახჩი 5 აპრილს მომხდარი აფეთქების ფაქტზე დაკავებულ 5 პირს შესაძლოა საპროცესო შეთანხმება გაუფორმდეს. ოკრიბანიუსის ინფორმაციით დაკავებულები ბრალს აღიარებენ, ადვოკატები პროკურატურასთან საპროცესო შეთანხმების მიღწევას ცდილობენ და შესაძლო შეთანხმების გამო ქუთაისის საქალაქო სასამართლოში საქნახშირის დაკავებული თანამშრომლების საქმის არსებითი განხილვაც გადაიდო. სასამართლოში ღებული შახჩი აფეთქების ფაქტზე დაკავებული 6-ვე პირი იმყოფებოდა, დაკავებულთაგან მხოლოდ ერთი, გოჩა ქასრაშვილი არცნობს თავს დამნაშავედ და ის დუმილის უფლებას იყენებს. სამსახურებრივად ყველაზე დაბალ თანამდებობაზე იმყოფებოდა ის. ადვოკატი კი აღნიშნავს, რომ მომხდარში მისი ბრალეულობა არ არის, ვინაიდან უბედური შემთხვევის დროს ის სამსახურში საერთოდ არ იმყოფებოდა.